გამარჯობა ცოცხალი ნივთიერების მოყვარულებო. თქვენ უსმენთ პერიოდულ ექსპრესს. დღეს ჩვენ გვყავს სტუმრად ელემენტი, რომელიც არის ჩვენი ცხოვრების საფუძველი. მოგესალმებით მეექვსე ნომერო, ბატონო ნახშირბადო. გამარჯობა სამყაროს სოციალური ქსელის ყველა წევრს. მიხარია, რომ ჩემს ორგანულ სამყაროში შემოხვედით. ბატონო ნახშირბადო, თქვენ რიგით მეექვსე ბრძანდებით. სიმბოლო C. რატომ ხართ ასეთი განსაკუთრებული? იმიტომ, რომ მე ვარ ქიმიის მეგობრობის ჩემპიონი. ჩემი სუპერძალაა ოთხი ბმის შექმნის უნარი. მე შემიძლია დავუკავშირდე ოთხ სხვა ატომს ერთდროულად და რაც მთავარია, შემიძლია დავუკავშირდე საკუთარ თავს და შევქმნა გრძელი, უსასრულო ჯაჭვები, რგოლები და ფანტასტიკური სტრუქტურები. ანუ თქვენ ქიმიური არქიტექტორი ხართ, რომელსაც მარტოობა არ უყვარს? ჭეშმარიტად, მე ვარ ორგანული ქიმიის ხერხემალი. ყველა ცოცხალი არსება, ნუ თქვენ, ხეები, კატები, ძაღლები, ჩემზეა დაფუძნებული. გენეტიკური კოდი, დნმ, ცილები, შაქრები, ეს ყველაფერი ჩემი გრძელი, მოქნილი ჯაჭვებია. ამიტომაც ვარ ასეთი პოპულარული. თქვენ გაქვთ რამდენიმე ძალიან განსხვავებული ფორმა. ეს როგორ ხდება? დიახ, მე ნამდვილი კოლექცია ვარ. ჩემი ატომების განლაგების მიხედვით შემიძლია ვიყო ალმასი, ვარ ბრწყინვალე, ძვირი და ყველაზე მაგარი ნივთიერება დედამიწაზე. გრაფიტი, ვარ რბილი, ნაცრისფერი და ზუსტად იგივე ატომებისგან შევდგები, რისგანაც ალმასი. ვარ ფანქრის წვერი და გეხმარებით ხატვაში. და ნახშირი. ვარ შავი, ხშირად დამწვარი და ვარ ის, რითაც თქვენ სხვათა შორის მწვადს წვავთ. უბრალოდ ჩემი ატომები უწესრიგოდ არიან განლაგებულები. ესე იგი, ერთ და იგივე ელემენტი შეიძლება იყოს ყველაზე ძვირფასი ქვა და ამავე დროს ნახშირი? ნამდვილი ინკოგნიტო ხართ. რა თქმა უნდა, ვარ ასევე საწვავის, პლასმასის და რაც მთავარია, ჩვენს ატმოსფეროში არსებული ნახშირორჟანგის, ასევე ეგრეთ წოდებული CO2-ის კომპონენტი. მოძრაობ მცენარეთა, ცხოველთა და ჰაერს შორის. ეს არის ჩემი ციკლი. თქვენებურად ნახშირბადის ციკლი. არასოდეს ვჩერდები. ფანტასტიკურია. თქვენ ნამდვილად აერთიანებთ სამყაროს. და ბოლოს, რას გვირჩევდით ჩვენ? ჩემი რჩევაა დაუკავშირდეთ ერთმანეთს. ისწავლეთ ჩემგან, რაც მეტი კავშირები გაქვთ, მით უფრო ძლიერი, მრავალფეროვანი და საინტერესო ხდება თქვენი ცხოვრება. ნუ შეგეშინდებათ შექმნათ ახალი ბმები. ნუ იქნებით ზედმეტად მაგარი. მაგარი ფორმა კარგია, როგორც ალმასი, მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ გრაფიტივით მარტივ ფორმასაც შეუძლია სამყაროს შეცვლა, თუნდაც უბრალო ხატვით ან წერით. დაფიქრდით თქვენს ციკლზე. ყველაფერი ბუნებრივად ბრუნავს. იყავით პასუხისმგებლიანი თქვენი CO2-ის მიმართ. გმადლობთ ნახშირბადო. გახსოვდეთ მსმენელებო, თქვენ ყველა პერიოდული ცხელის ნაწილი ხართ. ნახვამდის.